თამარ მეფის ისტორიულ-ფილოსოფიური ესე, თამარის ეპოქა, ისტორია, მეცნიერება, ფილოსოფია, კულტურა და მედიცინა, თამარ მეფე, დედოფალი თამარი, მე-12-ის. დასასრული, მე-13-ის. დასაწყისი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პერსონაა. მისი მეფობის ხანა ხშირად მოიხსენიება როგორც ოქროს ხანა, რადგან ამ პერიოდში პოლიტიკური, კულტურული, ეკონომიკური და სასულიერო სფეროები განსაკუთრებულ აღმავლობას განიცდიდა. თამარის ეპოქამ არა მხოლოდ ქართულ სახელმწიფოში, არამედ მთლიანად კავკასიის რეგიონსა და სამხრეთ კავკასიაში შექმნა ახალი ტიპის ქრისტიანული მონარქია, რომელიც ერთდროულად ეყრდნობოდა ტრადიციულ ღირებულებებს და სიახლეებისთვისაც ღია იყო. თამარ მეფის მნიშვნელობის ბოლომდე გასაგებად საჭიროა ჩაუღრმავდეთ მის პოლიტიკურ, სამხედრო, კულტურულ და საზოგადოებრივ რეფორმებს, ასევე იმ ფილოსოფიურ და რელიგიურ კონტექსტს, რომელიც მის მეფობას უკავშირდება. ქართველი და უცხოელი მკვლევრები, მათ შორის ქართველოლოგები, როგორებიც იყვნენ ივანე ჯავახიშვილი, ნიკო ბერძენიშვილი, სხვა სპეციალისტები, ერთხმად აღნიშნავენ თამარის ეპოქის არაჩვეულებრივობას, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა ჯერ კიდევ დავით აღმაშენებლისა და მისგან მომდინარე სახელმწიფოებრივი მშენებლობის გზაზე. თუმცა თამარმა არა მხოლოდ გააგრძელა მამაპაპისეული საქმე, არამედ ახალი მასშტაბები მიანიჭა მას, გააფართოვა სახელმწიფო საზღვრები, განმტკიცა პოლიტიკურ-სასულიერო კავშირები, გააძლიერა ქვეყნის სამხედრო პოტენციალი და შიდა პოლიტიკურ სხეულში გატარებული რეფორმებით შექმნა ისეთი მოდელი, რომლის მსგავსიც იმ პერიოდის კავკასიურ და ახლო აღმოსავლურ სივრცეში იშვიათი იყო. მეორეს მხრივ, თავად თამარის პიროვნული ღირსებები, სიბრძნე, ღრმა რწმენა, სამართლიანობა, საქვეყნო ინტერესების უპირატესობა პირადულზე, აქცევს მას იმ სიმბოლოდ, რომელიც დღემდე რჩება ქართულ ეროვნულცნობიერებაში, ლიტერატურასა და ხელოვნებაში. თამარის სახელი ასევე გამოიყენებოდა როგორც ერთგვარი მითოსური თუ მისტიკური სახე, რომელმაც შთაგონება მისცა შოთა რუსთაველს ვეფხისტყაოსნის სახით, აგრეთვე სხვა მწერლებს, მხატვრებს, მუსიკოსებს. საინტერესოა, რომ მისივე მმართველობის ეპოქაში საქართველო წარმოდგენილი იყო ერთ-ერთ მნიშვნელოვან ძალად შორის ევროპასა და აზიას შორის. ქვეყანა იკავებდა სატრანზიტო გზას, Silk Road-ი, აბრეშუმის გზა და ხშირად კონტაქტობდა როგორც დასავლეთის, კერძოდ, ჯვაროსნული სახელმწიფოების, ბიზანტიის ნაშთების, ისე აღმოსავლეთის, სპარსეთის, სელჩუკთა ნარჩენები, შარვანშაჰები და სხვა პოლიტიკურ ერთეულებთან. ამ დიდ ტექტონში, რომელშიც თამარის საქართველოს ადგილი უჭირავს, შევეცდებით ღრმად გავაანალიზოთ. 1. ისტორიული კონტექსტი და თამარის ეპოქის ფორმირება. 2. თამარის განათლება, რეფორმები და პოლიტიკა. 3. საქართველოს ადგილი მაშინდელ მსოფლიო წყობასა და კონტაქტში ჯვაროსნებთან. 4. მითი თამარის საფლავის საიდუმლოზე, მისი წარმოშობა და კულტურულ-რელიგიური საფუძვლები. 5. თამარის სახის მისტიკურ-ფილოსოფიური ასპექტი მსოფლიო კულტურასა და რელიგიურ წარმოდგენებში. შევეცდებით გავაშუქოთ ყველა ეს საკითხი კომპლექსურად, რათა მკითხველს წარმოდგენა შეექმნას თამარის, როგორც სახელმწიფო მოღვაწისა და წმინდანის, ასევე როგორც მითოსური პერსონის შესახებ, რომლის გავლენა სცილდება ერთი ქვეყნის ისტორიულ საზღვრებს. ისტორიული კონტექსტი, თამარის ეპოქის ფორმირება 1 იანვარი. გაერთიანებული საქართველოს წინარე ისტორია და დავით აღმაშენებლის რეფორმები ქართულ ხალხს ჰქონია მდიდარი სახელმწიფოებრივი ტრადიცია, რომლის პირველი ნიშნებიც ჯერ კიდევ ანტიკური ხანიდან ჩანს: იბერიის სამეფო, კოლხეთის სამეფო, შემდგომი ეგრისი, კახეთი, ტაო, კლარჯეთი და ასე შემდეგ. თუმცა ფეოდალური ხანის თავდაპირველ ეტაპზე ქვეყანა დაქუცმაცებული იყო სხვადასხვა სამთავროებად, რამაც მნიშვნელოვნად შეასუსტა მისი თავდაცვითი შესაძლებლობები. სწორედ დიდი დავით აღმაშენებლის 1099-1125 მეფობის ხანაში დაიწყო ის გარდამტეხი მომენტი, რომელმაც საბოლოოდ გააერთიანა ქვეყნის ძირითადი მიწები, განდევნა მუსლიმი დამპყრობლები, გაძლიერდა ეკლესია, ჩამოყალიბდა ახალი ტიპის სახელმწიფო მართვა საერო და სასულიერო ხელისუფლებების შეთანხმებით. დავით აღმაშენებელი არა მხოლოდ ძლიერ მხედართმთავრად, არამედ შორსმთვრეტელ პოლიტიკოსადაც გვევლინება, რომელმაც შექმნა იდეოლოგიური, ადმინისტრაციული და სამთავრობო ბაზისი, რაც შემდგომში თამარმა გააგრძელა. დავითის გარდაცვალების შემდეგ საქართველოს ტახტი მას მემკვიდრეობით გიორგიმ 1116-1184 დაიკავა. გიორგი აგრძელებდა დავითის აშენებულ გზას, თუმცა იმ პერიოდში შინაგან პოლიტიკურ სივრცეში მკვეთრი გაყოფა იყო დიდგვაროვანთა შორის, რომლებიც ძალაუფლებისთვის იბრძოდნენ. გიორგი ცდილობდა ცენტრალური ხელისუფლების გაძლიერებას და სწორედ ეს გახდა ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ მას მოუწია აჯანყებების ჩახშობა. მისი მმართველობის მიწურულს გიორგიმ თავისი ქალიშვილი თამარი თანამმართველად გამოაცხადა, რათა შემდგომი უწყვეტობა დაეცვა. 1 თებერვალი.
თამარის წინაპრების გავლენა მისი მმართველობის ფორმირებაზე თამარმა ძალაუფლება საბოლოოდ 1184 წელს გადაიბარა, როდესაც გიორგი გარდაიცვალა. თუმცა ამ პერიოდამდე დაახლოებით 6 წლის განმავლობაში 1178-1184 თამარი უკვე ფაქტობრივი თანხმლები იყო სამეფო საქმიანობაში. ქართველოლოგების აზრით ეს თანმმართველობა იყო ერთ-ერთი გონივრული ნაბიჯი გიორგის მხრიდან, რათა თამარს, როგორც მომავალი დედოფლისათვის, გამოცდილება მიეღო პოლიტიკური პროცესების სამართავად. ამავდროულად იგი ეცნობოდა სახელმწიფოს შიდა მმართველობით საკითხებს, დიპლომატიას, სამეფო კარის ეტიკეტსა და სამხედრო საქმესაც. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დავით აღმაშენებლის იდეებისადმი ერთგულება. თამარს კარგად ჰქონდა გაცნობიერებული, რომ ქართული სახელმწიფოებრივი აღმშენებლობის უმთავრესი პრინციპები მოითხოვდა ძლიერ ცენტრალურ ხელისუფლებას, ეკლესიის მხარდაჭერას, მაგრამ არა ეკლესიის დომინაციას საერო ხელისუფლებაზე, სამხედრო ძალების გაძლიერებას და ამასთან საერთაშორისო კონტაქტების გაღრმავებას. სწორედ ამ იდეებმა განაპირობა, რომ თამარის ეპოქაში საქართველო იქცა იმ პერიოდის ერთ-ერთ ყველაზე ძლიერ ქვეყანად მთელ კავკასიაში და ნაწილობრივ ახლო აღმოსავლეთშიც. მეორე თავი, თამარის განათლება, რეფორმები და პოლიტიკური ფილოსოფია 2 იანვარი. თამარის განათლების თავისებურებები. თამარი მიიღო ეპოქისთვის მაღალი დონის განათლება, რომელიც ითვალისწინებდა როგორც თეოლოგიურ, ისე საერო საკითხებს. სამეფო კარზე არსებობდა საგანმანათლებლო ტრადიცია, რომლის მიხედვითაც მომავალ მეფეს, ან დედოფალს, უნდა სცოდნოდა საქართველოს ისტორია, ქრისტიანული დოგმატიკა, სამართალი, სამხედრო სტრატეგია, რიტორიკა და სხვადასხვა უცხო ენებიც, ბიზანტიური ბერძნული, სასანური სპარსული და შესაძლოა ნაწილობრივ ლათინურიც. ქართველოლოგები აღიარებენ, რომ თამარი ფლობდა შესამჩნევ ენციკლოპედიურ ცოდნას იმ დროისთვის. ეს შეინიშნება მის აქტიურ კომუნიკაციაშიც, დიპლომატიურ მიმოწერებსა და საერთაშორისო ურთიერთობებში. საინტერესოა, რომ იმ პერიოდის ქართული სასულიერო ელიტა, მოხელეები, სასულიერო პირები, მწიგნობრები, მიქსოიდური ფორმის ევროპოაზიური სტილის იყო იმ გაგებით, რომ ეწეოდნენ თარგმნით საქმიანობას, აღმოსავლური ფილოსოფიის, ისტორიის, რელიგიის და მედიცინის, ასევე დასავლური ფილოსოფიის, ლიტერატურის და ისტორიის. იმ პერიოდში დასავლეთის უმეტესი ქვეყნები მედიცინას ჩინეთში, ინდოეთში და საბერძნეთში პოულობდნენ, ქსეროკორესპონდენციას საუკუნეების შეზღუდვების პირობებშიც კი. ამგვარად თამარს ჰქონდა წვდომა როგორც ქართულ-ბიზანტიურ ლიტერატურულ წყაროებზე, ისე სავარაუდოდ ლათინურ ტექსტებზეც, მით უმეტეს, რომ ჯვაროსნულ ევროპასთან გარკვეული კონტაქტები უკვე დამყარებული იყო. სწორედ ასეთი განათლება გახდა მისი პოლიტიკის წარმატების ერთ-ერთი ქვაკუთხედი. 2 თებერვალი. სოციალური და სამართლებრივი რეფორმები. თამარის პირველი ნაბიჯები ძირითადად საკადრო და შიდა რეფორმების გატარებას უკავშირდებოდა. მას შემდეგ, რაც თამარი ტახტზე აღზევდა, დიდგვაროვანთა გარკვეული ნაწილი შეეცადა მისი სიძლიერის შეზღუდვას. თუმცა თამარი ძლიერი მხარდამჭერების ჯგუფთან ერთად სწრაფად ახერხებდა დისციპლინის დამყარებას. მან დაიწყო სასამართლო სისტემის მოწესრიგება, სახელმწიფოში დაწესდა მკვეთრი საკანონმდებლო სტანდარტები, რომლებმაც გაამყარა ქონებითი უფლებები განსაზღვრა წესების სასახლის მოხელეთათვის, ასევე გააქტიურა საეკლესიო სამართალი, მაგრამ ეკლესიას არ მისცა ზედმეტი პოლიტიკური გავლენა. ხელმწიფის საჯარო სამსახურის სისტემა, რომელიც ჯერ კიდევ დავით აღმაშენებლის დროს დაინერგა, განდეგილების ერა, ანუ ერისთავებისა და მოხელეების შემცირება, ცენტრის გაძლიერება, თამარის დროს კიდევ უფრო დაიხვეწა. ასეთმა რეფორმებმაც განაპირობა, რომ ძლიერი ფეოდალები, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში ეწინააღმდეგებოდნენ ცენტრალიზებულ ძალაუფლებას, დათმობაზე წავიდნენ. თამარი ცდილობდა შიდა სტაბილურობა მკვეთრ რეპრესიებზე დაფუძნებულიყო როგორც უკანასკნელი საშუალება, მან უფრო ხშირად გამოიყენა დიპლომატიური მიდგომა, ყოველ დიდგვაროვან საშუალებას აძლევდა შეენარჩუნებინა წოდება, მაგრამ სანაცვლოდ ერთგულებას მოითხოვდა. 2 მარტი. ეკონომიკური აღმავლობა. თამარის ეპოქა გამოირჩევა მნიშვნელოვანი ეკონომიკური ზრდითაც. რამდენიმე ძირითადი ფაქტორი განაპირობებდა ამას. 1. გეოგრაფიული მდებარეობა. საქართველო იკავებდა სტრატეგიულ სატრანზიტო გზას, მათ შორის აბრეშუმის გზის ნაწილი. სავაჭრო ურთიერთობები ძლიერდებოდა როგორც ბიზანტიის, ისე მუსლიმური აღმოსავლეთის სახელმწიფოებთან, ასევე ჩრდილოეთ კავკასიასა და რუსეთთან. 2. ახალი სავაჭრო ცენტრების აღმოცენება, ქალაქები, როგორიც იყო თბილისი, ქუთაისი, რუსთავი, დმანისი, ანი და სხვა, გადაიქცნენ დიდ სავაჭრო ჰაბებად, სადაც თავს იყრიდნენ ვაჭრები სხვადასხვა ქვეყნიდან. 3. სახელმწიფო კონტროლი საგადასახადო სისტემაზე, მკაცრად გაწერილი, მაგრამ გამართულად მუშაობდა.
თამარის პოლიტიკა ემყარებოდა პრინციპს, რომ სახელმწიფოებრივ კეთილდღეობას უზრუნველყოფს სამართლიანი, მაგრამ გონივრული გადასახადები, რომლებიც არ გაანადგურებდა ვაჭარ ხელოსნებს ან მოსახლეობას. 4. მცირე მუნიციპალური ავტონომიების წახალისება, ქალაქების მოსახლეობას მიეცა გარკვეული თვითმმართველობა, რაც აღუებდა ადგილობრივ ინიციატივას, ხელობასა და ვაჭრობას. მკვლევართა აზრით, სწორედ ეკონომიკის გაძლიერებამ მისცა თამარს რესურსი, რომ განევითარებინა კულტურა, გაძლიერებულიყო სამხედრო ძალა და აქტიური საერთაშორისო დიპლომატია ეწარმოებინა. 2 აპრილი. სამხედრო რეფორმები და შუა საუკუნეების ქართული არმიის ძლიერება. თამარის დროს, ქართული არმია ითვლებოდა რეგიონის ერთ-ერთ უძლიერეს ძალად. ეს არ იყო უბრალოდ რაოდენობრივი უპირატესობა, მართალია, ათასობით მებრძოლი ჰყავდა, ზოგი წყაროს მიხედვით 40-50,000-ზე წადიოდა საერთო ძალა, მაგრამ ასევე ხაზგასმულია სტრატეგიული ორგანიზება, კავალერიისა და ქვეითთა კარგად დამუშავებული ტაქტიკა, ინჟინრული უნარები, ციხესიმაგრეებისა და თავდაცვითი ხაზების მშენებლობა და, რაც მთავარია, არმიის მორალური სული. ამ ყველაფერს ემატებოდა დისციპლინა, რომლის დამყარებაშიც დიდი წვლილი მიუძღოდა დავით აღმაშენებლის დაწყებულ რეფორმებს, ხოლო თამარმა ეს სამხედრო სისტემაც დახვეწა. აღსანიშნავია, რომ არმიაში შედიოდნენ არა მხოლოდ ეთნიკურად ქართველები, არამედ სხვადასხვა თემის წარმომადგენლები, ალანები, ცხირები, სომხები, ლეკები და სხვა. ეს მრავალეთნიკური შემადგენლობა საქართველოში ყალიბდებოდა ცალკეული ხალხების მშვიდობიანი თანაცხოვრებისა და სახელმწიფოს ერთიანობის კონცეფციით. თამარის იდეა იყო, რომ თითოეულ ეთნოს შეენარჩუნებინა საკუთარი იდენტობა, მაგრამ ემსახურა ერთიან ქართველი მეფის დროშის ქვეშ. ასეთი მიდგომა ხელს უწყობდა ერთიანობის დაცვასა და სამეფოს გაფართოებასაც. მესამე თავი, საერთაშორისო ურთიერთობები, თამარის საქართველო და ჯვაროსნული მოძრაობები. 3 იანვარი. საქართველო მსოფლიოს პოლიტიკური რუკის კონტექსტში თამარის ეპოქაში, საუკუნის დასასრული, საუკუნის დასაწყისი, მსოფლიო პოლიტიკური სცენა მეტად დინამიკური იყო. ჯვაროსნული ლაშქრობები დასაწყისი 1096 წლიდან ჯერ კიდევ გრძელდებოდა, ქრისტიანულმა დასავლეთმა, განსაკუთრებით საფრანგეთმა, ინგლისმა, რომის საღვთო იმპერიამ, ბიუროკრატიულსა და სამხედრო რესურსებში დიდი ინვესტიცია ჩადო აღმოსავლეთში. ლათინური სამეფოები აღმოცენდა იერუსალიმში, ანტიოქიაში, ტრიპოლიში და სხვა ტერიტორიებზე. ამავდროულად ახლო აღმოსავლეთში არსებობდა მუსლიმური ძლევამოსილი სახელმწიფოები, სელჩუკთა ნაშთები, აიუბიდების დინასტიას, სალადინის ლიდერობით, ზენგიდები, ხაზარეთის ხალიფატი ბაღდადში, პროფესიული თვალსაზრისით უკვე დასუსტებული, შარვანშაჰები კავკასიაში და ასე შემდეგ. საქართველო, როგორც დამოუკიდებელი ქრისტიანული მონარქია, წარმოადგენდა ერთგვარ ბუფერულ ზონას ბიზანტიისა და ახლო აღმოსავლეთის მუსლიმურ სამფლობელოებს შორის. ბიზანტიის იმპერია თამარის ხანაში უკვე შესამჩნევად შესუსტებული იყო, განსაკუთრებით მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის 1202-1204 წინაპირობებით. როდესაც ლათინებმა კონსტანტინოპოლი აიღეს, 1204 ბიზანტიის ტახტის სამართლებრივი მემკვიდრეები გაიქცნენ და რამდენიმე ახალბიზანტიური სახელმწიფო შექმნეს, ნიკეის იმპერია, ტრაპიზონის იმპერია, ეპიროსის დესპოტატი. სწორედ იმ დროს, როდესაც ბიზანტია იშლებოდა, საქართველომ მოახერხა გაძლიერება და შავი ზღვისპირა სტრატეგიულ რეგიონზე კონტროლის დამყარება. 3 თებერვალი. თამარი და ჯვაროსნები, ურთიერთობები, ამბები, ლეგენდების დონეზე ხშირად მოიხსენიებენ, რომ თამარს მხარში ედგა ჯვაროსნული ევროპის ძალები, ან პირიქით, თვითონ ეხმარებოდა ჯვაროსნებს. რეალობა, მკვლევართა აზრით, უფრო ნიუანსურია. ფაქტობრივი კავშირები სავარაუდოდ მხოლოდ დიპლომატიურ შრეებში იგრძნობოდა, სავაჭრო მოგზაურები, რომლებიც გადიოდნენ საქართველოს გავლით იერუსალიმში, ასევე სამონასტრო ურთიერთობები. განიხილავენ იმასაც, რომ თამარის სასახლის წარმომადგენლები, ალბათ ელჩები, აწარმოებდნენ კონტაქტებს იერუსალიმის ლათინურ სამეფოსთან. თუმცა უშუალო სამხედრო კავშირი, ერთობლივი ლაშქრობა არ დასტურდება. ამასთან შეიძლება ითქვას, რომ თამარის საქართველო გარკვეულწილად იზიარებდა ქრისტიანული სამყაროს საერთო ინტერესს, დაეცვა წმინდა მიწა მუსლიმური ძალებისგან. ახლო აღმოსავლეთში დაძაბულობის პერიოდში საქართველოში ყოველთვის წამოიჭრებოდა საკითხი, როგორ შეენარჩუნებინათ ჩრდილოეთიდან და აღმოსავლეთიდან მომდინარე მუსლიმური აგრესიისგან თავდაცვა. შესაძლებელია, თამარის ეპოქაში აშენდა რამდენიმე საგუშაგო და ციხესიმაგრე ზუსტად ისე, რომ თუკი ევროპელი ჯვაროსნები ჩრდილოეთის გზას გამოიყენებდნენ, მათ უსაფრთხო მარშრუტი ჰქონოდათ კავკასიაში. ლეგენდებში ხანდახან ახსენებენ, რომ თამარი თავისივე ლაშქარს გზავნიდა იერუსალიმის დასახმარებლად, მაგრამ ისტორიული წყაროები ამას დადასტურებით არ ადასტურებენ.
ერთადერთი, რაც საკმაოდ დამაჯერებელია, თამარის წარმომადგენლებმა შეიძლება ფარულად გაიღეს შემოწირულობები საკათედრო ტაძრების მოსაწყობად ან წმინდა ადგილების დასახმარებლად. ვილჰელმ ტირელის ჟოფრუა დე ვილარდუენისა და სხვა ჯვაროსანთა ქრონიკაში საქართველოს ნახსენები ხშირად არის დიდი ძალით აღჭურვილი, მაგრამ ჩვენგან შორს მდებარე ქრისტიანული სახელმწიფოს სახით. 3 მარტი. ტრაპიზონის იმპერიის დაბადება და საქართველოს გავლენა ერთ-ერთი მეტად საინტერესო მომენტი თამარის საერთაშორისო პოლიტიკაშია ტრაპიზონის იმპერიის შექმნა. 1204 წელს, როდესაც მეოთხე ჯვაროსნულმა ლაშქრობამ კონსტანტინოპოლი აიღო და იქ ლათინთა იმპერია დააფუძნა, ბიზანტიის დინასტიის ზოგიერთი წევრი გაიქცა ტრაპიზონში, შავზღვისპირა ქალაქი, დღევანდელ თურქეთის ტერიტორიაზე. ცნობილ ამბადაა მიჩნეული, რომ თამარმა მხარი დაუჭირა ალექსიოს კომნენოსს, მისი ნათესავი იყო, რათა დაეფუძნებინა ტრაპიზონის იმპერია, რომელიც ფაქტობრივად კომნენოსთა განგრძობით იდეას წარმოადგენდა. ქართულმა ლაშქარმა, როგორც ჩანს, შეასრულა გადამწყვეტი როლი ტრაპიზონის მიმდებარე ტერიტორიების დასაუფლებლად, რის შემდეგაც ეს ახალი სახელმწიფო იქცა ქართულ სახელმწიფოს ერთგვარ მოკავშირედ, თუ ვასალად, ისტორიკოსთა აზრი იყოფა. ამ გზით საქართველო ანაწილებდა ძალის ბალანსს შავი ზღვის აკვატორიაში და ამკვიდრებდა თავის გავლენას. 3 აპრილი. კულტურულ-რელიგიური ურთიერთობები აღსანიშნავია, რომ თამარის დროს გაძლიერდა ქრისტიანული მისიონერული აქტიურობაც. მართალია, სახელმწიფო პოლიტიკა არ გამოიხატებოდა აგრესიულ პროზელიტიზმში, მაგრამ დედოფლის თანადგომით საგრძნობლად განვითარდა ქართული მონასტრების ქსელი საზღვარგარეთ, იერუსალიმში, ათონის მთაზე, ბიზანტიის ფარგლებში, კვიპროსზე და სხვა ადგილებში. ეს მონასტრები არა მხოლოდ ეკლესიურ-სასულიერო ცენტრები იყო, არამედ კულტურულ საგანმანათლებლო როლსაც ასრულებდა. მრავალი ხელნაწერი, თარგმანი, ლიტურგიკული ტექსტი იქმნებოდა. აქედან გამომდინარე, შეიძლება ითქვას, რომ თამარის საქართველო ერთდროულად წარმოადგენდა ქრისტიანული არქიტექტურის, პალეოგრაფიისა და საეკლესიო ხელოვნების საერთაშორისო ცენტრსაც. მეოთხე თავი, თამარის საიდუმლო საფლავი, მითოსი და რეალობა 4 იანვარი. თამარის გარდაცვალების გარემოებები თამარი გარდაიცვალა, სავარაუდოდ 1213 წელს, ზოგიერთი წყარო 1210-საც ასახელებს. მისი გარდაცვალების მიზეზები ბოლომდე ცნობილი არ არის, სავარაუდოდ, ბუნებრივი გარდაცვალება იყო. არსებული წყაროების მიხედვით, იგი მძიმე სენით დაავადდა, თუმცა ეს დოკუმენტურად დადასტურებული არ არის. ყველა მიცის, რომ თამარი დასაფლავდა ტრადიციისამებრ ქართულ სამეფოსაძვალეში, თუმცა ზუსტად სად? ისტორიოგრაფიაში უმთავრესი ვერსიაა, რომ ეს ადგილი უნდა ყოფილიყო გელათის მონასტერი, რადგან დავით აღმაშენებელი და სხვა ბაგრატიონი მეფეები იქ იყვნენ დაკრძალულნი. თუმცა საინტერესოა, რომ არ არსებობს პირდაპირი უტყუარი საბუთი, რომელიც მიუთითებდა თამარის საფლავზე გელათში, კონკრეტულ ადგილის არ არსებობის გამო. მსჯელობდნენ სხვა სავარაუდო სავანეებზეც, მცხეთისსვეტი ცხოველი ვანი, ხოლო ზოგიერთ ისტორიკოსს მიუთითებია არც თუ ისე დამაჯერებლად სხვადასხვა ადგილისთვისაც. 4 თებერვალი. მითოსის გაჩენა და მიზეზები, რატომ აირია საზოგადოების ცნობიერებაში თამარის საფლავის ზუსტი ადგილი. ერთ-ერთი განმარტება ხაზს უსვამს უმთავრეს გარემოებას, საუკუნეების შემოსევები, მონღოლები, თემურლენგი, შემდეგი თურქ-ირანული ომები და სხვა კონფლიქტები იმდენად ხშირად არყევდა ქვეყანას, რომ სამეფოსაძვალეები იშლებოდა, ნადგურდებოდა, ადგილმონაცვლეობაც ხდებოდა. არსებობს ვერსია, რომ ქართული ერის სიწმინდეებთან ერთად ყოველთვის ითვლებოდა, რომ მეფეთა ნეშტები, ქართული სულიერი მემკვიდრეობა, თამარის ნეშტი საიდუმლოდ გადამალეს, რათა მომხდურებს არ დაეცინათ ან არ დაეშალა მისი საფლავი. სწორედ ამიტომ გაჩნდა განგებიანი დამალვის ლეგენდა. მეორე ვერსიით, შესაძლოა თავის დროზე არც დამალულა თამარის საფლავი, უბრალოდ დროის სვლამისედაც გაშალა საფლავის ადგილმდებარეობა, დაიკარგა მასზე წარწერები, ხელნაწერები. საინტერესოა, რომ მრავალი მოგზაური, განსაკუთრებით რუსი, ევროპელი მეცნიერები მე-18-მე-19 საუკუნეებში წერენ, რომ ქართულ ტრადიციაში ყოველთვის ჟღერდა ფრაზა, თამარი კარსთავით რკინით არის დაფარული, რათა ვერავინ მისცვდეს. ეს გარკვეულად მეტყველებს მის მითოლოგიზაციაზე. მესამე ინტერპრეტაციით, მის საფლავს ფილოსოფიური დატვირთვაც ჰქონდა, რადგან თამარი განიხილებოდა როგორც წმინდანი, მიიჩნეოდა, რომ მისი ნეშტი დაუმარხავად ჰყულებოდა ზეცაში თუ მიწის ქვეშ. ეს უკვე მისტიკური ხედვაა, რომელიც ხალხურ მენტალიტეტში იმკვიდრებდა ადგილს. 4 მარტი. გავლენა ქართულ ეროვნულ მითოსსა და კულტურაზე თამარის საფლავთან დაკავშირებულმა საიდუმლო მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ქართულ კულტურაშიც. ლეგენდები მის უკვდავებაზე, მიწიდან მწამებელს გამოესარჩლა ან მსგავს ამბებზე, აძლიერებდა ეროვნულ სულიერებას.
ხალხურ ლეგენდებში თამარი პერსონიფიცირდებოდა როგორც ერის მფარველი დედა, რომელიც ყველგან დადის, ერის შემწეა, მას შეიძლება შეხვედრა ღამემთაში, როცა მწყემსები დაკარგულნი არიან ან დააცხეს მტრები. ამდენად, წმინდა საფლავის საიდუმლოც სწორედ ამ მითოსურ და რელიგიურ შრეებში იძერწებოდა, რაც თამარის კულტს კიდევ უფრო მიმზიდველსა და სასწაულებრივს ქმნიდა. მეხუთე თავი, თამარის მისტიკურ ფილოსოფიური სახე მსოფლიო ისტორიაში, კულტურასა და რელიგიურ წარმოდგენებში 5 იანვარი. თამარის ღვთისმოსაობა და მისი კავშირი მართლმადიდებლურ ღვთისმეტყველებასთან თამარს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია წმინდანად თვლის. ეს ფაქტი თავისთავად მიუთითებს, რომ მისი პიროვნება გაცდა უბრალო პოლიტიკურ მოღვაწეობას და აქცია იგი რელიგიურ იდეალად. ეკლესიური ჰაგიოგრაფიული ასპექტებით, თამარის ცხოვრება გამოირჩეოდა დიდი სარწმუნოებრივი გულმოდგინებით, მოწყალებით, სითბოთი ღარიბებისადმი. იგი აშენებდა მონასტრებს, ხელს უწყობდა სამონასტრო ცხოვრებას, სწავლულებას. ქართული საეკლესიო ტრადიცია ასე ახასიათებს მას, თამარი იყო დამდაბლებული დიდებაში და გაბრწყინებული სიმდაბლეში, რითაც მიანიშნებს, რომ მიუხედავად მისი უდიდესი ძალაუფლებისა, იგი მარტოხელა მონაზმის სიმდაბლითაც გამოირჩეოდა. 5 თებერვალი. თამარის სახით მეფე დედოფლის მითოლოგიაში ქართული ენა კიდევ ერთ თავისებურებას გვამცნობს, თამარს არ ეწოდა მხოლოდ დედოფალი, არამედ მეფე. ტერმინი მეფე ქართულ წყაროებში მის მიმართ არის მოხსენიებული. ეს არა მხოლოდ ქალური ლიდერობის გამოსაყოფად იყო გამოყენებული, არამედ გულისხმობდა, რომ თამარი სრულუფლებიანად ატარებდა საიმპერატორო ძალაუფლებას. მისი ტიტულატურა როგორც მეფე საქართველოსი აფხაზთა და ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა. შარვანის შაჰინშაჰი და ათაბაგი გვხვდება ზოგიერთ დოკუმენტში, აჩვენებს, რომ იგი თავს მიიჩნევდა და საზოგადოებაც მიიჩნევდა, რეგიონულ სუვერენად, რომელსაც ჰქონდა უფლება როგორც მხედართ მთავარს, როგორც ეკლესიის მოღვაწეს, როგორც უზენაეს მოსამართლეს, ემართა მრავალეთნიკური სივრცე. სწორედ ეს იდეა, ერთდროულად დედოფალი და მეფე, აქცევს თამარს უნიკალურ ფიგურად. ვეფხისტყაოსანი და თამარის ეპოქის ესთეტიკური განზომილება შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანი ქართულ ლიტერატურულ სივრცეში უძლიერესი პოეტური ძეგლია, რომელიც პირდაპირ უკავშირდება თამარის კარს. მიუხედავად იმისა, რომ პოემა დათარიღებულია დაახლოებით საუკუნის დასასრულს, საუკუნის დასაწყისით, სწორია ვარაუდი, რომ რუსთაველი თამარის სამსახურში იყო, სახელმწიფო ხაზინის მეთვალყურე ან სახაზინო მოხელე. ვეფხისტყაოსანი აგვიწერს შეუდარებელი იდეალებს, სიყვარული, ვაჟკაცობა, პატივი, ერთგულება, გამბედაობა, გონიერება, ეს ყველაფერი იქცევა თამარის ეპოქის განზოგადებულ ესთეტიკურ თუ მორალურ სახედ. მიუხედავად იმისა, რომ პოემაში უშუალოდ თამარი არ არის მოხსენიებული, ლიტერატურული ტრადიცია იმ საერო და სასულიერო ჰუმანიზმს ატარებს, რაც თამარის ეპოქის ღირებულებებს ასახავს. სამეფო კარი აქტიურად იწონებდა თავს ასეთი მაღალზნეობრივი შემოქმედებით, რაც იქნებოდა ფსიქოლოგიური, კულტურული და პოლიტიკური პროპაგანდა საზღვრებს გარეთაც, საქართველო წარმოაჩინა როგორც გაბრწყინებული, ჰუმანური სახელმწიფო. 5 აპრილი. როგორ აღიქვა მსოფლიომ თამარი ევროპის ქრონიკებში არც ისე მრავლადაა ინფორმაცია თამარზე, თუმცა ის, რაც არსებობს, მეტყველებს მის დიდხანს ხსენებაზე. ზოგჯერ მას ახასიათებენ როგორც აღმოსავლეთის დიდი დედოფალი. ბიზანტიურ წყაროებში, კერძოდ ტრაპიზონის სამეფო კარის ჩანაწერებში, თამარი მოხსენიებულია როგორც ბრწყინვალე მონარქი, რომლის დახმარებითაც კომნენოსების დინასტიამ ახალი სიცოცხლე ჰპოვა. სპარსულ ქრონიკებში, ქართული ბაღის, ზოგადად ისლამურ წყაროებში მის შესახებ ნათქვამია, რომ ქალი, რომელმაც დაამარცხა მრავალი მეფე, აქ ხაზგასმულია მისი სამხედრო წარმატებები მეზობლებთან ურთიერთობაში. მონღოლთა შემოსევებამდე საქართველო საკმაოდ მოსწრებული სახელმწიფო იყო, თუმცა საუკუნის დასაწყისიდან უკვე იწყება მონღოლთა ზეწოლა, რის შედეგადაც საქართველოს სამეფო ეკონომიკურად და პოლიტიკურად დასუსტდა. ამაზე საუბარს უკვე გასცდა თამარის სიცოცხლე, მაგრამ თავისთავად, მისი ეპოქა დარჩა როგორც ოქროს ხანა, რასაც შემდეგი თაობები მუდამ იხსენებდნენ. მეექვსე თავი, ფილოსოფიური ანალიზი, რატომ იქცა თამარი მითოსურ სახედ. 6 იანვარი. მითოსი როგორც კოლექტიური ცნობიერების გამოძახილი თამარი თავიდანვე არ იყო მითოსური არსება, იგი იყო რეალური მმართველი, რომელსაც შეეძლო წარმატებული გადაწყვეტილებების მიღება. მაგრამ დროთა განმავლობაში, როდესაც ქვეყანამ დაკარგა ძლიერება, რასაც თამარის ეპოქაში მიაღწია, მის სახეს თანდათანობით მიენიჭა საკრალური მახასიათებლები. ისტორიულად ბევრი მაგალითია, როდესაც ძლევამოსილი მონარქი, რომელიც ერს დაამახსოვრდა ამშენებლობითი პროექტებითა და სამხედრო ტრიუმფებით, გარდაიქცევა მითოსურ პერსონაჟად, მაგალითად არტურ მეფე ინგლისურ ლეგენდებში. საქართველოში ეს განვიხილოთ, როგორც მეფე თამარის რიტუალიზაცია, ხალხი მას აღნიშნავდა იმედის, სამართლიანობის, კეთილდღეობის, ღვთისგან კურთხეულის სიმბოლოდ. 6 თებერვალი.
ქალის ლიდერობის ფენომენი შუა საუკუნეებში, განსაკუთრებით საუკუნეებში, ქალის ლიდერობა ევროპის ქვეყნებში იშვიათი იყო. მართალია, გვხვდებოდა დედოფლები, რომლებიც ფაქტობრივად მართავდნენ, მაგალითად, ელეონორა აკვიტანიელი ან კონსტანცია სიცილიელი, მაგრამ ეს მაინც გამონაკლისი იყო. საქართველოში ადგილობრივი ტრადიცია კრძალავდა ქალის ტახტზე დაჯდომას. ზოგიერთ შემთხვევაში, დიახ, ფეოდალური კულტურა ხშირად არ უშვებდა ქალის სრული ძალაუფლებით აღჭურვას. თუმცა ბაგრატიონთა დინასტია, რომელიც მჭიდრო კავშირში იყო ფეოდალურ სისტემასთან, მაინც იძლეოდა ასეთი გამონაკლისის საშუალებას, თუ დინასტიურად სხვა გამოსავალი არ არსებობდა, გიორგიის უშვილობა ვაჟის ხაზით, ან იყო სპეციალური თანხმობა დიდგვაროვანთა საბჭოს მხრიდან. თამარმა ეს შანსი გამოიყენა არა როგორც პასიურ-ფორმალური თანამდებობა, არამედ უმაღლესი სათავეში ყოფნა. მისმა წარმატებამ ხელი შეუწყო იმ ფენომენის გაჩენას, რომ საქართველოში ქალის ლიდერობა მყარად დადებითი გამოცდილებით დამთავრდა. დროთა განმავლობაში ეს ისტორიული მაგალითი იქცა ფილოსოფიურ ქვაკუთხედად, მთავარია პიროვნული ღირსება და განკარგულების უნარი ვიდრე სქესი. 6 მარტი. თამარის ზეციური მფარველობის იდეა ქართული ქრისტიანული მენტალიტეტი მეფეს, ან დედოფალს, წარმოიდგენდა როგორც ღვთის სხეულებრივ წარმომადგენელს მიწაზე. თამარი ფართო სასულიერო რეფორმებით, ეკლესიასთან სიახლოვით, ღვთისმოსავი ქველმოქმედებით, პირდაპირ განასახიერებდა დავით მეფსალმუნის თვითონ დავითს აღმაშენებელი ეწოდა, მაგრამ შეფარდებით ბიბლიურ დავით წმინდა მეფე წინასწარმეტყველს ადარებდნენ ტრადიციას. აქედან გაჩნდა აზრი, რომ თამარის მეფობა შეიძლება განიხილებოდეს როგორც ღვთისქმნილება, ანუ ეპოქა, რომელიც დროში შეიქმნა ძალიან ძლიერი მადლით. იგი ღვთის განჩინებით ავიდა ტახტზე, ღვთისმფარველობით მართავდა ერს და, საბოლოოდ, ღვთის დანიშნულებითვე იქცა სიწმინდედ. უახლესი კვლევები ანთროპოლოგიურ თუ თეოლოგიურ ჭრილში ტოვებს სივრცეს მსჯელობისთვის, რომ თამარის მმართველობა იყო თეოკრატიული მონარქიის ერთგვარი მოდელი, მიუხედავად იმისა, რომ სეკულარული ელემენტებიც საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო. ასეთი შეზავება ხელისუფლების ღვთაებრივ სწავლებასა და რეალისტურ, პოლიტიკურ პრაგმატიზმს შორის, თამარს უნიკალურ პოზიციაში აყენებდა. მეშვიდე თავი ანუ თავი, დასკვნითი სექცია, თამარის ეპოქის იდეადე და აქტუალობა 7 იანვარი. თამარის ეპოქის ისტორიული გაკვეთილები მეფე თამარის პერიოდი ისტორიაში დარჩა როგორც საქართველოს ოქროს ხანა ეპოქა, როდესაც ქვეყანამ გადაჭიმა თავისი საზღვრები ზღვიდან ზღვამდე, შავ ზღვამდე და კასპიის ზღვასთან ახლოს, გააძლიერა ვაჭრობა, კულტურა, განათლება, ხელოვნება და შეძლო საკმაო ავტონომიის შენარჩუნება რეგიონულ კონფლიქტებში. ეს ყველაფერი შეიცავს 3 ძირითად გაკვეთილს. 1. შიდა კონსოლიდაცია, ძლიერი ცენტრალური ხელისუფლების შექმნა, ფეოდალთა ამბიციების მოთოქვა, სოციალური სამართლიანობა. 2. გონივრული დიპლომატია, მოწინააღმდეგეებსაც კი, მაგალითად მუსლიმ ხელისუფლებებს, თამარი ეკიდებოდა მოქნილად. ხშირად სამხედრო ძალას იყენებდა, მაგრამ საჭიროებისამებრ, დიპლომატიას, თემთაშორისო პოლუსიან ურთიერთობებს. 3. კულტურულ-ჰუმანისტური აღმასვლა, ვიდრე ევროპაში, ალბათ, გვიანდელ შუა საუკუნეობაში იწყებოდა ჰუმანიზმის იდეების გაღვიძება, საქართველოში უკვე ყვავდა მაღალი სასულიერო და საერო კულტურა, სადაც ცოდნა, ლიტერატურა, ხელოვნება ფასდებოდა და პატივდებოდა. 7 თებერვალი. შემდგომი განვითარებები თამარის გარდაცვალების შემდეგ ტახტზე ავიდა მისი ძე ლაშა გიორგი და შემდგომ რუსუდანი. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კიდევ შეინიშნებოდა ძლიერი სახელმწიფოს ნიშნები, საუკუნის 20 იან წლებში დაიწყო მონღოლთა შემოსევები, რამაც მთლიანად შეცვალა კავკასიის პოლიტიკური სახე. საქართველო იძულებული გახდა დაეკავებინა ვასალური პოზიცია, გაეღო დიდი ხარკი, რის შემდეგაც ახლებური მდგომარეობა ჩამოყალიბდა. ამის მიუხედავად თამარის ხანა დარჩა როგორც ესთეტიკური და პოლიტიკური იდეალი, რომელზეც მომდევნო საუკუნეებში ოცნებობდნენ როგორც მეფეები, ისე საზოგადოება. 7 მარტი. დღევანდელი გადმოსახედიდან თამარის ფიგურის ანალიზი თანამედროვე საქართველოში, თამარი რჩება უმნიშვნელოვანეს ეროვნულ სიმბოლოდ. ბევრია საუბარი მის ჯაჭვურ რეაქციაზე ქვეყნის იდენტობის ფორმირებაში, ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ისეთივე ძლიერები, როგორც თამარის ეპოქაში ვიყავით. ამიტომაც თამარის სახე გამოიყენება პოლიტიკურ თუ კულტურულ დისკურსში, ეკლესიური ქადაგებების მაგალითებში, სასკოლო პროგრამებსა და ეროვნულ ღონისძიებებში. გარდა ამისა, მისი უამრავი ქანდაკება, ფრესკა, განსაკუთრებით საეკლესიო კედლებსა და მონასტრებში, ლიტერატურული დასახელებები, მათ შორის პოეტური მიძღვნები, მოწმობს, რომ თამარი არა მხოლოდ ისტორიული პერსონაჟია, არამედ ფასეულობათა ერთობლიობის სიმბოლოც.
ქალის ლიდერობის, მხედრული ღირსების, კულტურული აყვავების, ეროვნულ-სახელმწიფოებრივი ერთიანობის, ქრისტიანული სულისკვეთებისა და ფილოსოფიური ჰუმანიზმის ნაზავია, რაც მას უნივერსალურ მაგალითად აქცევს. 7 აპრილი. მსოფლიო მნიშვნელობა თამარის საქართველო მართალია, ყოველთვის არ ჩანდა ევროპის ცენტრალურ მხარეებში, მაგრამ ის წარმოადგენდა ერთ-ერთ სექტორს, რომელიც ჯვაროსნული ეპოქის ფონზე, იმავე ქრისტიანულ საერო ღირებულებათა დაცვაზე იყო ორიენტირებული. ქართულმა სამყარომ შეძლო, კულტურულ-პოლიტიკური ავტორიტეტი მოეპოვებინა არა მხოლოდ ხმლით, არამედ კულტურული მონაპოვრებითაც. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? ვინაიდან შუა საუკუნეების მსოფლიო სისტემაში და განსაკუთრებით სამხრეთ კავკასია, შუა აღმოსავლეთის რეგიონში უჩვეულო იყო ისეთი მოდელის არსებობას, სადაც ერთნაირად ეფუძნებოდნენ როგორც ქრისტიანულ სარწმუნოებას, ისე ჰუმანისტურ იდეებს. ფასდაუდებელ მნიშვნელობას ანიჭებდნენ წერილობითი კულტურის განვითარებას, თანაც შემწყნარებლობას იჩენდნენ სხვადასხვა ეთნოსისა თუ სარწმუნოების მიმართ. გამომდინარე გაკვეთილი, როდესაც ახლო აღმოსავლეთში რელიგიური დაპირისპირებები მძვინვარებდა, თამარის საქართველო იმგვარ უნივერსალურ ღირებულებებს უწევდა პოპულარიზაციას, როგორიც იყო თანაცხოვრება, მშვიდობა, კულტურის გაზიარება, თუმცა პასიურად არასოდეს ყოფილა საჭიროების დროს დგამდა თავდაცვით ნაბიჯებს. 7 მაისი. ეპილოგის ნაცვლად ვინაიდან თამარი მოღვაწეობდა ისეთ პერიოდში, როდესაც მსოფლიოს წონასწორობა დიდი რყევების ქვეშ იყო, ისევე როგორც დღეს, მისი პიროვნება ქმედებაში აერთიანებს ქალურ სინაზესა და მმართველობით სიმტკიცეს, რელიგიურ თავმდაბლობასა და სახელმწიფოებრივ ამბიციას, სამხედრო სიმამაცესა და კულტურულ ჰუმანიზმს. საქართველო თავშესაფრად იქცა მრავალი ერისა და ხალხისთვის, რომელთა ტალღები შემოდიოდნენ აქ როგორც სხვადასხვა მოკავშირენი, ვაჭრები ან დევნილები. საბოლოოდ, თამარის შემოქმედებითი მემკვიდრეობა ვლინდება როგორც შუა საუკუნეების ერთ-ერთი უმაღლესი მოდელი მმართველობისა. ამრიგად, თამარი სახელმწიფო წყობას განიხილავდა, როგორც ღვთისგან ნაბოძებ არსს, რომლის მოვალეობაც იყო სიკეთის გავრცელება. ეს არა მხოლოდ თეორიული წარმოდგენა იყო, არამედ პრაქტიკული პოლიტიკაც, რომელიც გულისხმობდა მოქმედ ჩარევას სოციუმის ინტერესებში. მონასტრების დაფინანსება, მწიგნობრობის სახალისება, თარგმნელობითი სკოლების განვითარება, მხოლოდ ცალკეული ღონისძიებანი არ ყოფილა, ეს იყო სახელმწიფო სტრატეგიის ნაწილი, რათა საქართველო გამხდარიყო ინტელექტუალური ცენტრი. თამარის ისტორიული მაგალითი ცხადყოფს, რომ ქალს შუა საუკუნეებში შეეძლო დაემტკიცებინა თავისი პოლიტიკური ნიჭი, თუნდაც პატრიარქალურ გარემოში. თამარის საფლავის იდუმალი ისტორია, ეს ქარიშხალია ისტორიულ მეხსიერებაში, საიდუმლო ყოველთვის მზარდ მითოს აყალიბებს. თამარის საფლავის შესახებ მრავალი ცნობა ამაზე მკაფიო მაგალითია. ჯვაროსნული მოძრაობებისა და საქართველოს ურთიერთქმედება, მართალია ერთობლივი სამხედრო ოპერაციები არ განხორციელებულა, მაგრამ ცივილიზაციურ დონეზე, საქართველო როგორც ბუფერული ზონა, ცდილობდა რეგიონული უსაფრთხოების დაცვას, რაც ზოგადად, ქრისტიანული სივრცის გაერთიანებას თანხვდებოდა. გელათის აკადემია, იერუსალიმი და ათენი ერთიანობაში სწავლების პროგრამა მოიცავდა ტრიუმ კვადრიუმს, ბუნებათმეცნიერება, დას, მედიცინა, აქ ითარგმნებოდა ბერძნულ-სირიული სამედიცინო ტექსტები, წარმომიდგენია რა საინტერესო იქნებოდა. იყალთოს აკადემია, კატალოგში მითითებულია თეოლოგია, რიტორიკა, ასტრონომია და პრაქტიკული დისციპლინები, როგორიცაა ფარმაცია, ქირურგია, მეტალურგია, მევენახეობა, რაც აჩვენებს, რომ სამედიცინო სწავლა ხელობათა მეცნიერებებთან ინტეგრირებით მიმდინარეობდა. სამეფო სიგელებიდან ჩანს, რომ თამარი განმტკიცებდა გადასახადებისგან გათავისუფლებას საავადმყოფოებისა და დიდგვაროვან სახლზე მიმაგრებული მოხეტიალე ექიმებისთვის. ჰოსპიტალები და სადიაგნოსტიკო ცვლილებები დავითის სამეფო სიგელებიდან ირკვევა, რომ ქრონიკა ამაღლებულად აღნიშნავს მეფის მიერ სასწაულმყოფელთა სახლების აგებას და მობილური სამედიცინო გუნდის ორგანიზებას, რომელიც ავადმყოფების სამკურნალოდ მოჰყავდათ, ან ავადმყოფები ადგილზე მოჰყავდათ. სასწაულმყოფელთა სახლები, ანუ სადაც საქმე სიცოცხლის გადარჩენას ეხებოდა. ანუ რამდენად ახლოს იყვნენ ღმერთთან, სიცოცხლის გადამრჩენლებს სასწაულმყოფელებს რომ უწოდებდნენ. უსწორო კარაბადინის საუკუნე შეიცავდა 1.0.5.0 რეცეპტს, დოზირების ცხრილებს, ქირურგიის თავისებურებებს ჭრილობებისა და დაზიანებული ძვლის მკურნალობის შესახებ. წიგნი საინაო ასაკობრივი ფიზიოლოგია, ბავშვის სრულწლოვანი ხანდაზმული და პულსის სიხშირის შესწავლით სხვადასხვა დაავადებების დიაგნოსტიკა ასახავს არაბული პულსოლოგიის შერწყმას ბიზანტიურ ჰუმორულ თეორიასთან. ავიცენასა და გალენის ციტატები, 200-ზე მეტი არაბულ-ბერძნული ტერმინი და სხვა ადასტურებს ბაღდადის, კონსტანტინოპოლისა და ანტიოქიის თარგმნების ნაკადს ქართულ სკრიპტორიუმებში. ბოტანიკური მრავალფეროვნება. კარაბადინები შედგენილია 250 კავკასიური მცენარის და ხმელთაშუაზღვისეული იმპორტის, ალიანე, მური გამოყენებით.
კომპოზიტური ელექტუარები და მალამოსები. მრავალი ფორმულა გამოხატავს ბიზანტიურ თერიაკას, თუმცა ადგილობრივ ღვინის ან თაფლის ბაზით ანუ ფუძით. ჰუმორული რაციონი. ყოველი წამალი კლასიფიცირებულია სითბო-სიგრილესველი მშრალი კატეგორიით, გალენის მემკვიდრეობით, მაგრამ ტექსტებსთან ახლავს საარსებო ლოცვები ან ფსალმუნები, ამხელს მეცნიერებისა და სარწმუნოების სინთეზს. დაახლოებით საუკუნიდან, მოგზაური ქირურგები, რომლებსაც ტრავმათა მკურნალობაში მითიური რეპუტაცია ჰქონდათ, სასახლის ექიმები, გელათი იყავთ ომის ველზე ჰიგიენის, დიეტის და ეპიდემიის, შავი ჭირის, ცხელი ცხელების პროფილაქტიკის მრჩეველები. სახელმძღვანელოები უწერდა იზოლაციას და კეპიჭითა და ძმლით კვამს, რაც ხმელთაშუა ზღვის პრაქტიკას ემთხვევა. ქალთა როლი მკურნალობაში. ჰაგიოგრაფიები მოხსენიებენ ღირს იკუმენებს, რომლებიც ვარძიის კლდის სამონასტრო კომპლექსში სამშობიარო ჰერბალიზმით იყვნენ განთქმული. თავად თამარმა დააფუძნა მონასტერი სამკურნალო ქალი ღარიბთათვის, შოროთას სიგელი 1207. დავითის სამართლის კოდექსი, რკონის სამართლებანია ათავისუფლებდა სამკურნალო ნივთიერებების იმპორტს საბაჟო გადასახადებიდან. თამარის საეკლესიო კრებები აწესრიგებდა აფთიაქთა საწყალო საწონებს და კრძალავდა დისპანსერებში გაყალბებულ ღვინოს. ქარვასლების ქსელთან ერთად ეს პოლიტიკა აუმჯობესებდა პრეპარატების განაწილებას შავი ზღვის პორტებიდან მთის ხეობებამდე. აკადემიები მონღოლთა შემოსევების 1220-იანების შემდეგ დასუსტდა, თუმცა ასობით კარაბადინის ხელნაწერი გადარჩა მონასტრებში და გვაძლევს უწყვეტ ხედვას კავკასიური სამედიცინო აზროვნების ვითარებაზედან საუკუნემდე. დღეს მკვლევრები მათ ეთნოფარმაკოლოგიურ მონაცემებს, ასევე ბერძნული რაციონალიზმის, არაბული სინთეზისა და ქრისტიანული ქველმოქმედების ერთობლიობის დასადგენად სწავლობენ. საერთოდ, დავითისა და თამარის მეფობაში მედიცინა განვითარდა როგორც სახელმწიფოებრივი პროგრამა, რომელიც ხორცს ასხამდა სარწმუნოების, მეცნიერებისა და სოციალური კეთილდღეობის სინთეზს. სამეფო ჰოსპიტალები, მრავალდარგიანი აკადემიები და ენციკლოპედიური კარაბადინები ქმნიდა ჯანმრთელობის დაცვის ეკოსისტემას, რომელიც შუა საუკუნეების პარადიგმით გამორჩეულად სისტემური, ზიგნიერ და აზია ევროპისკენ ორმხრივად გახსნილი იყო. საბოლოო ჯამში თამარის ეპოქა გახდა ყოვლისმომცველი სინთეზი პოლიტიკური ძლიერებისა და კულტურული აყვავებისა, რისი ანალოგიც იშვიათია ერთსა და იმავე ეპოქაში. ესე თუ ამონარიდების კრებული ან რაც გინდათ ის უწოდეთ, რომელიც ახლა წავიკითხეთ, ცდილობს აჩვენოს სრული სურათი. თამარი როგორც მმართველი, როგორც წმინდანი, როგორც რეფორმატორი, როგორც კულტურის ქომაგი, როგორც დიპლომატიის უნარით დაჯილდოებული პოლიტიკოსი და, ერთდროულად როგორც მითოსური ხატის მქონე ქარიზმატული პიროვნება. თამარის ქართულ ოქროს ხანას შეეძლო თავის დროზე გავლენა მოეხდინა ახლომდებარე სახელმწიფოებზე, ხოლო შემდგომში, ანუ საუკუნეების შემდეგ, მას უკვე ვხედავთ, როგორ იქცა იგი საქვეყნოდ მიმზიდველ საისტორიო სახედ. მისი საფლავი კი, ამოუცნობი ფენომენი, შენარჩუნებულია როგორც მეხსიერების მაგიური პრიზმა, რომელიც დღემდე გადმოსცემს წმინდა მეფის უდიდეს მნიშვნელობას. ეს არის დიდი ისტორიული გზავნილი მომავალი თაობებისთვისაც. ბრწყინვალე ეპოქები ჯერ იქნება კონკრეტული ადამიანების გამბედაობითა და სიბრძნით, მერე კი ახდენენ დაკვირვებას, რომ ეს ეპოქები გახდეს შთაგონების წყარო საუკუნეებს შორის. იმედია გავაცოცხლებთ ამ ეპოქას თანამედროვეობის შუქზე. ბიბლიოგრაფია, ივანე ჯავახიშვილი. ქართული სამართლის ისტორია. ნიკო ბერძენიშვილი. საქართველოს ისტორია. როინ მეტრეველი. საქართველოს ოქროს ხანა, თამარის ეპოქა. ვახუშტი ბატონიშვილი. აღწერა სამეფოსა საქართველოსა. დასავლეთ ევროპული ქრონიკები, ვილჰელმ ტირელი, ჟოფრუა დე ვილარდუენი, იერუსალიმის სამეფოს შესახებ. ბიზანტიური წყაროები, ტრაპიზონის იმპერიის ქრონიკები. სპარსული წყაროები, თაბარი რასიდ ად-დინის ქრონიკა.